დავაზობთ სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის და ეროვნული თანხმობის კომიტეტის მიერ წარმოდგენილმა მომავლის პროგრამას მაშასი. საქართველოში არსებული პოლიტიკური მართვის სისტემის და დემოკრატიის დიღბით მოქმედი დიქტატურული რეჟიმის განმახორციელებელი ხელისუფლების პირობებში წარმოდგენილი პროგრამა განუხორციელებელია, თუ სახელმწიფოებრივად არ იქნა გადაწყვეტილი და გამოხატული სათანადო პოლიტიკური ნება. იგი განუხორციელებელია იმ შემთხვევაშიც, თუ კი მოხდება მართვის არსებული სისტემის კოსმეტიკური, მსოფლიოში აპრობირებული ნებისმიერი სხვა სისტემით შეცვლა და არ იქნება გათვალისწინებული ახალი დროის ახალი ეპოქის მოთხოვნები. მარტივად ამ გზით საქართველოსა და ქართველის ერის დაღუპვა დროში გადაწყვეტილია, გარდაუვალი. ქართველი ერისა და ქვეყნის გადასარჩენად ასეთი მიზნის მისაღწევად საჭიროა საერთო ეროვნული თანხმობით, კოსმოპოლიტური აზროვნების ხელისუფლების ჭეშმარიტი და ეროვნული ცნობიერების ხელისუფლების შეცვლა, რომელიც წარმოდგენილ პროგრამას განახორციელებს, ანუ ქვეყანაში შექმნის და დაამკვიდრებს ახალი ეპოქის მოთხოვნის შესაბამის მართვის ახალ სისტემას. ეს არის გზა, რითაც გადარჩება საქართველო, გადარჩება ქართველი ერი. ამ მიზნის მიღწევას უნდა მოემსახუროს სრულიად ახალი ტიპის ჭეშმარიტად და ეროვნული ცნობიერების საზოგადოებრივ პოლიტიკური გაერთიანება სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტი, რომელში გაწევრიანებასაც გთავაზობთ მთელი ერს, საქართველოს მთლიან მოსახლეობას. ლოზუნგად გამოგვადგება მხარი დაუჭიროთ ახალ პროგრამას, მის განმახორციელებელ ახალ საზოგადოებრივ პოლიტიკურ გაერთიანებას სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნულ ფრონტს. სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის წარმოდგენილი პროგრამა ეყრდნობა მსოფლიო და აგრეთვე ეროვნულ მდიდარ ტრადიციულ გამოცდილებას და ემსახურება საქართველოსა და ქართული სახელმწიფოს გადარჩენას, ამ მიწაზე ქართული ერის შენარჩუნებას და მსოფლიო თანამეგობრობაში სრულფასოვანი ჩაწერით მის შემდგომ აღმავლობა განვითარებას. პროგრამა ითვალისწინებს საქართველოს ისტორიულად კუთვნილ ტერიტორიულ საზღვრებში აღდგენით ქვეყანაში სახელმწიფო მართვის ახალი სისტემის დანერგვას, უფლებათა გადაცემა გამიჯვნით ადგილობრივი თვითმმართველობის გაზრდას, მმართველობაში საზოგადოების ფართოფენების ჩართვით კანონის უზენაესობის დამკვიდრებას. იგი ერთდროულად გულისხმობს არსებული მართვის სისტემის დარღვეული სოციალური სამართლობის აღმოფხვრას და სამართლიანობის აღდგენას, ადამიანის ქვეყნის აღშენებლობით საქმიანობაში ჩართვას, ეროვნული ტრადიციების, რელიგიური აღმსარებლობის და ისტორიული სულიერ მატერიალური ფასეულობების დაცვით, მომავალი თაობის ახალი დროის შესაბამის ახალი ცნობიერებით მაღალზნეობრივ აღზრდასა და განვითარებას. პროგრამა მიმართულია ყოველგვარი სეპარატიზმის, დიქტატურის და მსგავსი მავნე რეციდივების სამარადჟამო დაცილების მისაღწევად, საქართველოში ქართველი ერისა და მართლმადიდებლური აღმსარებლობის შენარჩუნებით, ჭეშმარიტი დემოკრატიის დასამკვიდრებლად და საერთო კეთილდღეობის ასამაღლებლად. აქვე გთავაზობთ ახალი პროგრამის ზოგად ძირითადებულებას, რომლებიც მოგვცემენ მართვის სრულიად ახალი სისტემის ერთგვარი სიახლის შეცნობის შესაძლებლობას. მთლიანობის შესამეცნებლად წარმოდგენილი საკითხები საჭიროებს ცალ-ცალკე ახსნას, სხვა საკითხების შევსებას, რასაც ერთიანი პროგრამის სახით მომავალში შემოგთავაზებთ. ახლა კი შევეხოთ მომავლის პროგრამის პოლიტიკურ ნაწილს. კაცობრიობა თავისი განვითარების კრიზისულ ფაზაში შევიდა. დედამიწაზე მკვეთრად მცირდება პროგრესულად ილევა საცოცხლო რესურსები და სათანადოდ იზრდება ბრძოლა ბაზრისთვის, პირველობისთვის, გადარჩენისთვის. ამ ფონზე ჩვენ თვალწინ იბეთება მესამე მსოფლიო ომის წარმოქმნის საფრთხე. დედამიწა დაპატარავდა, საქართველო ყოველთვის იყო და დღესაც რჩება თავისი გეოპოლიტიკური და სამხედრო სტრატეგიული მნიშვნელობით მსოფლიო წამყვანი ქვეყნების იმპერიების ყურადღების დაინტერესების ცენტრში. ჩვენი ისტორია დამპყრობელთაგან მუდმივი შემოსევებისა და მათთან უთანაბრო ბრძოლის ისტორია. ბრძოლა დღესაც გრძელდება და აშკარად იკვეთება ჩანს, რომ დემოკრატიის მსაკრული ნიღბით ქართველი ერი და ქართული სახელმწიფო ამ ბრძოლის მსხვერპლი ხდებით. მსოფლიო შეშლილია, საქართველო და ქართველი ერი ღრმაძილ ბურაშია. გადარჩენისთვის სასწრაფოდ გჭირდება ეროვნული ცნობიერების გამოღვიძება, კოსმოპოლიტობიდან ქვეყნის ეროვნული ცნობიერებისაკენ შემობრუნება და მსოფლიოს გასაკუთრად განცხადება, რომ ჩვენ ამ ბრძოლაში ვირჩევთ ნეიტრალიტეტს განსაკუთრებული სტატუსით, გამოვდივართ მშვიდობის დაცვის მოწოდებით და ვდგებით მშვიდობის დაცველი ქვეყნების ავანგარდში, ვკისრულობთ დაპირისპირებულ მხარეთა შემლიგებელ როლს. ან ამ გზას ვირჩევთ. დავითხოვთ. პირველ, ქვეყნის ნეიტრალიტეტს განსაკუთრებული სტატუსი. განსაკუთრებული სტატუსი ნიშნავს საწყის ეტაპისთვის 5-10 წლიან გარდამავალ პერიოდში
გაეროს უშიშროების წამყვანი ქვეყნების ზედამხედველობით საქართველოს ნეიტრალიტეტის დაცვას, კლასიკურად მიჩნეული ნეიტრალიტეტის მიღწევამდე. საჭიროების შემთხვევაში ამ ქვეყნის სამხედრო შენაერთები ერთიანი მმართველობით დაექვემდებარებიან საქართველოს ხელისუფლებას, ქვეყნის უშიშროების საბჭოს. მეორე. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა საქართველოს ისტორიულ ტერიტორიულ ფარგლებში ორ ეტაპად. პირველ ეტაპზე აფხაზეთის და შიდა ქართლის დაბრუნება, მეორე ეტაპზე ბრესტის ზავით და შემდგომ სამჭორთა პერიოდში კომუნისტური ხელისუფლების მიერ სხვადასხვა დადგენილება აქტით, საქართველოს კუთვნილი ტერიტორიების უცხო სხვა ქვეყნებისთვის გადაცემულის დაბრუნება. ეს გულისხმობს დაბრუნებული ტერიტორიების საქართველოს ცენტრალიზებული მმართველობისთვის სრულ დაქვემდებარებას ქვეყნის კანონმდებლობით გათვალისწინებული უფლებამოსილების ფარგლებში. მესამე, რესპუბლიკური ავტონომიების გაუქმებას და დედაქალაქის თბილისის ცალკე ერთეულად გამოყოფით საქართველოს 12 თანაბარუფლებიან მხარეთ დაყოფას, მათთვის ადგილობრივი პირობების გათვალისწინებით გაზრდილი თვითმმართველობის გადაცემით. აქვე შენიშნო 12 მხარეში მოიაზრება აფხაზეთის და შიდა ქართლის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ჩათვლით. რესპუბლიკური ავტონომიების გაუქმება არნიშნავს არსებული რესპუბლიკებში მმართველობითი სისტემების სრულ მოშლა გაუქმებას, გულისხმობს არსებული ახალი სისტემების შესაბამისად გარდაქმნას, შეცვლას და სხვა მხარეებთან ერთად ცენტრალურ მმართველობაზე ახალი ფორმის დაქვემდებარებას. ქვეყნის მხარეებად დაყოფა და მათთვის თვითმმართველობის უფლებების გაზრდა არნიშნავს საქართველოს დაშლა და ნაწევრებას, საამისუდ ხელშეწყობას. ახალი სისტემით ქვეყანა ხდება უნიტარული, რაც გამორიცხავს ყოველგვარი სეპარატიზმის რეციდივებს. მეოთხე. საქართველოს პარლამენტარულ ქვეყნად გამოცხადებას პრეზიდენტის ინსტიტუტის შენარჩუნებით ან მის გარეშე. ანუ ქვეყანაში იქნება პრეზიდენტი ქვეყნის კონსტიტუციის დაცვის გარანტ უმაღლესი მთავარსარდალი, თუ ერმა ისურვა. პარლამენტი უმაღლესი სახელისუფლებო საკანონმდებლო ორგანო, რომელიც ირჩევს ქვეყნის ხელისუფლებას და მინისტრთა კაბინეტი ქვეყნის უმაღლესი სახელისუფლებო აღმასრულებელი ორგანო პრემიერ-მინისტრის. შენიშნა ახალი სისტემა ითვალისწინებს ყოველი ცალკეული სახელისუფლებო ორგანოს ახლებურ მოწყობას, ყოველთვის არსებულისგან გვარად განსხვავებულ უფლებამოსილებათა გადაცემით. ითვალისწინებს დამატებითი ახალი სახელისუფლებო შტოს შექმნას, მათ შორის ახლებურ ურთიერთდამოკიდებულების დაქვემდებარებას. მომავლის პროგრამის ეკონომიკურ ნაწილს მომდევნო ვიდეოში შემოგთავაზებთ.